შემთხვევით არ წერდა 19 საუკუნის გაზეთი დროება, ისე წვიმა არ მოვიდოდა ახლოდიანების კი ბატონო გორაზე რომ არ ჩამოეტანა ნიაღვარს ნივთები მე დედაჩემისთან და ბებიაჩემიდან სმენია რომ ად პოულობდნენ ნივთებს სხვადასხვა ირაკლი ახლოდიანის იმაში ეზოში პროკოფის დრო ლიზიმაქეს სტატერი არის ნაპოვნი და სამწუხაროდ უკვალოდ არის მე თუ არ ვწდები არ ჩანს ამითვის ასა თუ ჩავთვლით უფრო რატომღაც უფრო ასახში შესული ხალხი ნახულო დამოუკროს ეხლა განახებთ ეზო სადაც მე დავიბადე და დავიზარდე სადაც არქეოლოგიური გათხრები მიმდინარეობს და შესაბამისად ორმაგად სიამაყე მეუფლება როცა ამ ადგილზე მოდივარ და მიამაყება რომ აქ დაბადებული და გაზრდილი ვარ უნიკალური აღმოჩენა თავისი კოშკისებური ნაგებობებით, თავისი ბეღელი მარანით, სარიტუალო ორმოთი, რომელიც ჯერჯერობით შეუსწავლელია, 22 მეტრის სიღრმეზეა გათხრილი და ჯერჯერობით შეუსწავლელია და ძალიან სამნიშვნელო კომპლექს წარმოადგენდა თავისი დანიშნულებით. ამ ადგილზე ჰქონდა მარანი, მარანი იყო გათხრები დაიწყო და შემდეგ იძულებული გახდით რომ აყრა არქეოლოგიური გათხრების გამო აყრაში მოხვდარიყავით. იმ ადგილზე სადაც აღმოჩენილი არის სამარხი ჩვენ თესავდით ყანას იქ ნახეთ ესე იგი განსხვავებული ქვა რომელიც ესე იგი ვანახეთ ექსპედიციის ხელმძღვანელობას ისინი დაინტერესდნენ და ჩაატარეს ამ ტერიტორიაზე არქეოლოგიური გათხრები ჩაატარეს და ამ გათხრების შედეგად აღმოჩნდა ეს ძვირფასი სამარხი უამრავი ოქროს ნივთით და რა ძალიან საინტერესო და ყოველნაირად შეხირებული და ფასეული და ამჟამად გამოფენილი არის ეროვნულ მუზეუმში და მრავალი დამთვალიერებლის ყურადღებას იპყრობს და თვითონ აღნიშნავენ რომ ასეთი ნიმუში არის იშვიათი ძალიან იშვიათი როგორც დამზადების ისევე ხარისხის მიხედვით ამ ნიტებმა შემოიერა მთელი მსოფლიო და მე ძალიან მიამაყება რომ ჩემ სეზონში არის აღმოჩენილი და ჩემ შთამომავლობას გადაეცემა ისტორიულად ეს ყველაფერი